Eterșia radioactivului zona Tamarčikovan-tan ertad. Მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა, მე თამარ ჩიქოვანი ვარ. Დღეს ევროპარლამენტმა საქართველოსთან ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირება მოახდინა. Ეს ხელშეკრულება კარგი შანსია საქართველოსთვის, რომ ევროპული სტანდარტები დაიწყოს ცხოვრება. არ ვიცი დაემთხვა თუ შემთხვევით მოხდა. Დღეს პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე განაცხადა, რომ საქართველოში იწყება პროკურატურის რეფორმა. Სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებ ჩვენს დღევანდელ სტუმართან. ბატონო ვახტანგ, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. ვახტანგ ხმალაძე, პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე, საპარლამენტო უმრავლესობის წევრია დღეს ჩვენი სტუმარი. დავიწყებ ძალიან, ასე ვიტყვი, გულუბრყვილო კითხვით. Პრემიერის ამ განცხადების შემდეგ გაკეთდა რამდენიმე კომენტარი ტელევიზიით. Მათ შორის იყვნენ ადვოკატები, იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და მე დამჩა შთაბეჭდილება, რომ პროკურატურის რეფორმის მთავარი ღერძია რა პრინციპი დაინიშნება პროკურორი, მთავარი პროკურორი. Მართლაც ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც პოლიტიკოსებს შეთანხმება მოგიწევთ თუ ეს ერთ-ერთი საკითხია, მაგრამ არა გადამწყვეტი, როგორ დაინიშნება გენერალური პროკურორი თუ მთავარი პროკურორი. Გასაგურველია, ეს არ არის უმნიშვნელო საკითხი. Თუმცა ის რაც თქვენ ბძანეთ, თუ ეს ასე იყოს, მიუთითებს იმ სამწუხარო რეალობაზე, რომ საქართველოში კვლავ ძალიან ცოტას ესმის, რას ნიშნავს ინსტიტუციური მართველობა და არა პერსონალიზებული მართველობა. უმთავრესი არის ის, რომ ქვეყანაში მოქმედებდეს სწორად შედგენილი სისტემა ხელისუფლების ორგანოებისა. Ზოგადად და კერძოდ სამართალდამცავი ორგანოების სისტემა. სისტემა უნდა იყოს თავად ისეთი, რომ პერსონალიებმა, ანუ ამ სხვადასხვა უწყებების ხელმძღვანელებმა ნაკლებად შეძლონ თვითონ სისტემის მოქმედების შეცვლა. ყველა პირი, რა თანამდებობაც გინდა ეკავოს მას, შეზღუდული უნდა იყოს კანონით და ის უნდა მოქმედებდეს მხოლოდ კანონით განსაზღვრულ ჩარჩოებში. Რასაკვირველია, სხვადასხვა ხელმძღვანელს შეუძლია მეტად ხელი შეუწყოს ან ხელი შეუშალოს სისტემის მუშაობას. ერთი უფრო წარმატებული შეიძლება იყოს, მეორე ნაკლებად წარმატებული. რასაკვირველია, პიროვნების როლის უგულებელყოფა არ იქნება სწორი, მაგრამ ეს არ არის უმთავრესი და გადამწყვეტი. ახლა თქვენ ბრძანეთ დასაწყისში, რომ დღეს ვისაუბრებთ პროკურატურაზე. Ამ ცოტა ხნის წინ იყო პრემიერ-მინისტრის განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროდან სახელმწიფო უშროების სამსახურის გამოყოფის თაობაზე. მაგრამ არც მაშინ, არც ახლა არავის დაუსვამს კითხვა, კი მაგრამ ეს ცალკე აღებული რომელიმე ამ ერთ-ერთი ინსტიტუტის რეფორმა. Საკმარისია კი იმისათვის, რომ ჩვენ მივიღოთ ქვეყანაში ისეთი ვითარება, როდესაც მაქსიმალურად იქნება დაცული ჩვენი უფლებები, მართლწესრიგი, სახელმწიფოს უსაფრთხოება და იმავდროულად სისტემა იქნება ეფექტიანი იმისათვის, რომ დაიცვას საჯარო ინტერესები. Ანუ ამ ყველაფერს უნდა შევხედოთ ერთი მეორესთან კავშირში და უნდა შევხედოთ სისტემურად. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ამის თაობაზე აქვე არ შემიძლია არ ვთქვა, რომ ჩვენ ვწერდით ჯერ კიდევ წლების წინ ქართული ოცნების წინასაარჩევნო პროგრამაში ეს ეწერა, როგორც პროკურატურის რეფორმა, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროდან რეფორმა და კიდევ ბევრი სხვა რამ. კიდევ ბევრი სხვა რამ ეწერა. სამწუხაროდ აქამდე ამისთვის მართველმა პოლიტიკურმა გუნდმა ვერ მოიცალა. ეხლა როგორ თლად ისე არ გავიგოთ, რომ ამისათვის დრო ვერ გამონახა, არამედ პრიორიტეტებად უფრო სხვა რამ მიაჩნდათ და ამაზე საუბარიც კი არ იყო დაწყებული. Სულ რაღაც ორი კვირის წინ
albat gemac sorebat, parlament istanznomarem, parlament sodomaze, rodisat sakve heboda, parlament tandak ashirebit, kanoneps, am ganhilis shemdek, man tavis gamosloshi tkva, rogurts. Și în regulă să acuta să ministrul reformei sau ucile blobaze, a seve procuraturii reformei sau ucile blobaze. Bant isit agnișna, romčuel, rogurceaz daușu cec doma, rodecaz procuratura pact obrivat controlis gareșe organul davtovet. Ramdeni medrișem de gigo, Respublicului Partei conferenția, deci o dahurului conferenția, dar am conferenția zec conda sau bari am temepse. X sored megawagete boxeneba mașin, conferinței smunățile tăținașe, da, ikvtkui rom, rogurčans, srulie da ucile belia, da droula, duna gaketesis, rogușiroi visam sahuri gamoehos, și negan sakveta sa ministros, da ciamuk ali de salke, magalitat sahamci po usaftkoe visa agento sahit, holo, Tava cine a sacvat a saministru, runda garda ikvda samokalako saministru, desa runda ikos poliția. Ama sunda mokves poliții sistemis reformat, kerzod urti ertmi marteba martalc esirgiz dacuisa, aici un kuchac kovod gero uhedavt poliție leps, da gamudziebis samsahumisa. Romelic e liba schoda schogara de gakete, se e liba ikos an poliții structura și criminaluri poliția, an se e liba arsebovdes calke sa gamudziebo uchebis sahit, rogoric magalitad Amerikis Sjedinjenih Amerikih Shtatov și aris gamudziebis federaluri biuro. Es mașinat stkuit. Shemdgom amasuke boqva randomime dgheshi premier-ministris ganchadeba ayam poliții shinagan sakveta saministros reformis taobaze. Und eset მე ვფიქრობ არ იქნება სწორი რომ ჩვენ გავიგოთ როგორც მხოლოდ უშიროების სამსახურის გამოყოფა ხოლო აგერ დღეს ითქვა პროკურატურის რეფორმის თაობაზეც. ვახტანგ შეიძლება აქ ჩაგერთვებით ასე ვთქვათ, როდესაც ვთქვათ იგივე უმრავლესობის წარმომადგენლები ყოფილან ჩვენთან სტუდიაში, ან მე მომისმენია როდესაც ისინი სხვადასხვა ჟურნალისტების კითხვებს პასუხობდნენ, როდესაც იყო ხოლმე სისტემური რეფორმის შეყოვნების თემაზე საუბარი, ვთქვათ მე მომისმენია პასუხი, რომ აი არსებობს საკონსტიტუციო სახელმწიფო კომისია, იქ არის ჯგუფები შექმნილი და აი მთლიანობაში იქნება ეს საკითხები გარკვეულწილად გადაწყვეტილი. Ეხლა რაზეა საუბარი? Ანუ ველოდებით ისევ, რომ საკონსტიტუციო კომისიის ფარგლებში იქნება ეს სისტემური რეფორმა, თუ მაინც უკვე, როგორც ვთქვათ, იუსტიციის სამინისტროს და პროკურატურის გაყოფა მოხდა, სადაც არ იყო აუცილებელი ხო საკონსტიტუციო უმრავლესობა. ისევ ვთქვათ, აღმასრულებელ ხელისუფლებაში იქნება ეს ცვლილებები შეტანილი, რისთვისაც სამი მეოთხედი პარლამენტარების არ იქნება საჭირო, იმიტომ რომ დღევანდელი შემადგენლობიდან გამომდინარე, მე ძალიან მაეჭვებს, რომ თუნდაც ძალიან კარგმა პროექტმა სამი მეოთხედი საკონსტიტუციო აუცილებელი ცვლილებები სამი მეოთხედი მიიღოს. Რაზე ამჯერად საუბარი, თუ ხართ საქმის კურსში? არსებულ კანონში ცვლილებაზე, თუ მაინც საკონსტიტუციო ცვლილებების კანდიდატივართ? Მოდით ამ საკითხს ასე მივუდგეთ. შევხედოთ რის გაკეთება როგორ არის შესაძლებელი. Ოღონდ ამ საკონსტიტუციო კომისიის თაობაზე მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის ერთ-ერთ სამუშაო ჯგუფში, სამუშაო ჯგუფის სათაური არის ადამიანის უფლებები და სასამართლო ხელისუფლება. Ამ ჯგუფის ფარგლებში განიხილება პროკურატურის, ვთქვათ, ადგილის სისტემაში, სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოთა სისტემაში. ვიცი, რომ იქ მსჯელობა იყო რამდენიმე შესაძლო მოდელზე, საბოლოო გადაწყვეტილებამდე სამუშაო ჯგუფი ჯერჯერობით მისული არ არის და ის, რაც ახლა უნდა გაკეთდეს კიდევ, თუ სწორად მახსოვს, მომდევნო შაბათს 26 დეკემბერს უნდა იყოს შეხვედრა პირველად. შეხვედრა იყო 27-ისთვის, იმიტომ რომ 26-ში პარლამენტის პლენარული სხდომა იქნება და ჩვენ ვერ მივიღებთ მუშაობას ამ სისხლის სამართლის რეფორმის ამ საკოორდინაციო საბჭოს მუშაობაში, ამიტომ შაბათისთვის გადაიდო, შაბათს ჩვენც მივიღებთ მონაწილეობას, მეც გახლავართ ამ საბჭოს წევრი. Და იქაც დაიწყება ამ საკითხზე მუშაობა, მაგრამ ეს საკონსტიტუციო კომისიაში მიმდინარე მუშაობა, იქ მიმდინარე მუშაობა, ეს ყველაფერი უნდა იყოს ერთი მეორესთან კოორდინირებული და დარწმუნებული ვარ, რომ ასე იქნება, იმისათვის რომ ჩვენ მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება. ახლა როგორ გვაქვს საქმე, რამდენად
ადვილადან ძნელად არის შესასრულებელი, თუნდაც უკვე მიღებული გადაწყვეტილება. ის რა შეეხება პროკურატურის ადგილს სახელმწიფო ხელისუფლების ორგანოთა სისტემაში, ეს არის განსაზღვრული კონსტიტუციით. Ის არის აღმასრულებელი ხელისუფლების სისტემაში, კერძოდ იუსტიციის სამინისტროს სისტემაში და აქედან გამომდინარე პროკურატურისთვის სხვა ადგილის გამწესებას. ან დამოუკიდებლად გაყვანას, ან სასამართლოში. ხო. მე მოდელებს იუსტიციის სამინისტროდან გაყვანას. აუცილებლად სჭირდება კონსტიტუციის სვლილება, ამას კი სჭირდება 13 ხმა. ამიტომ ეს შეიძლება იყოს პრობლემური. ნახოთ როგორ პოზიციას დაიკავებს ამ შემთხვევაში საპარლამენტო ოპოზიცია, ხო? რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმას, ამას კონსტიტუციური რეფორმა არ სჭირდება. ეს შეიძლება გაკეთდეს კანონებით. ანუ ბევრად ადვილად მისაღწევია, ასეთი გადაწყვეტილების მისაღებად საკმარისია ჩვეულებრივი კანონის მიღებისთვის რაღმათა რაოდენობაც არის საჭირო. თუმცა, როცა გვითქვამს ხოლმე და მეც არაერთგზის გამიმეორებია, რომ საჭიროა კონსტიტუციაში აღვადგინოთ ის ნორმა, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ შეცვალა. რომ არ შეიძლება უშროების და შინაგან საქმეთა გაერთიანება, ხო? ის ნორმა, სადაც ეწერა, რომ არ შეიძლება პოლიციის სამხედრო ძალებისა და სახელმწიფოს უშიშროებაზე პასუხისგებელი ორგანოების რამენაირი გაერთიანება. ამ ნორმის აღდგენა ჩემი აზრით საჭიროა და კარგია იმისათვის, რომ კვლავ მომავალშიც ისე ვინმე არ მოინდომოს ამათი გაერთიანება, მას ვერ ერთს ამას დავშლით. და მე არ ამგონია, რომ საქართველოში არჩევნებზე როდისმე კიდევ მოხდეს ისეთი მძიმე დარღვევები, რისი მოწმეებით ჩვენ ვიყავით 2012 წლამდე და ამიტომ არ ამგონია, რომ კიდევ დადგეს ის შეიქმნას ისეთი ვითარება, როდესაც ერთ პარტიას ექნება კონსტიტუციური უმრავლესობა პარლამენტში. ამდენად, ასე თუ კონსტიტუცია დაცული იქნება ასეთი გაერთიანებისაგან, შერწყმისაგან, ეს საქმე მაშინ ამის შეცვლას ვეღარ მოახერხებენ. ამიტომ საჭიროა, რომ ეს კონსტიტუციაში ეწეროს. თუცა ვამბობ შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა, არამარტო უშროების გამოყოფა, არამედ მისი გადაქცევა სამოქალაქო სამინისტროდ და სახელიც კი ამისთვის ნათქვამი გვაქვს, ვთქვათ, რესპუბლიკელებს, ეს არის საშინაო საქმეთა სამინისტრო. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ასე ერქვა ამ სამინისტროს პირველი რესპუბლიკის დროს. და გაცილებით უფრო კარგად ასახავს იმ საქმეს, რასაც ეს სამინისტრო უნდა უძღვებოდეს. ეს არის საშინაო საქმეები. ეს არის არამარტო პოლიცია, არამედ ეს არის მათი კატასტროფებისაგან დაცვა, პრევენცია, თუნდაც სტიქიური უდურებებისაგან. ეს არის საომავლოდ კოორდინირება, თქვათ, ადგილობრივი თვითმართველობის საქმეების. ანუ ის საშინაო საქმეები, რომლებიც არ არის რომელიმე კონკრეტული სამინისტროს ხელში. ევროპის თელრიგ ქვეყნებში ასეთი სამინისტროები ატარებენ მაგალითად არჩევნებსაც კი. ან თანდათანობით უნდა წავიდეთ იქით, რომ როცა ახსენებს კაცი შინაგან საქმეთა სამინისტროს, მაშინ პოლიციელი არ წარმოუდგეს თვალწინ. არამედ ეს უნდა იყოს ჩვეულებრივი სამოქალაქო სამინისტრო. მისი ხელმძღვანელი, რაც აკურველი, უნდა იყოს პოლიტიკური ფიგურა. მაგრამ ის ვერ უნდა ერეოდეს პოლიციის საქმეებში. ანუ ის პოლიტიკურად პასუხისგებელი უნდა იყოს პოლიციის საქმიანობაზე, მაგრამ არა იმით, რომ ის იმ შიდა პროფესიულ საქმიანობაში ჩაერიოს. პოლიცია უნდა იყოს მთლიანად დეპოლიტიზებული. არა მარტო ფორმალურად, არამედ ფაქტობრივადაც, რეალურადაც. ეს ყველაფერი, ამ სამინისტროს რეფორმა, პროკურატურის რეფორმა და კიდევ ბევრი სხვა რამ, მათ შორის აი ეს ფარული მოსმენების გადაღებული პრობლემა. თლიანობაში კონტროლი. იგივე ის თუ თქვათ, როგორ უნდა ირჩეოდეს თქვათ პროკურატურის ხელმძღვანელი, მთავარი პროკურორი. ეს მიბმული უნდა იყოს პოლიტიკური ხელისუფლების ცვლასთან თუ არ უნდა იყოს მიბმული? მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ის არ უნდა იყოს მიბმული. დორომის ხომ არ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსი და პოლიტიკურად ანგაჟირებული პირი. ის მისი მთავარი ფუნქცია, პროკურატურის მთავარი ფუნქცია არის რა? ერთი, ეს არის
სისხლის სამართლებრივი დევნის განხორციელება, მეორე ეს არის საპროკურორო ზედამხედველობა გამოძიებაზე და წარმომადგენლობა საქართველოს სასამართლოში სახელმწიფო ბრალდებისა. Აი ეს არის პროკურატურის საქმე. Da, ცხადია, ეს მთლიანად უნდა იყოს დაცლილი პოლიტიკური სიმპათიებისა და ანტიპათიებისაგან. Ამიტომ აქ ვფიქრობ, რომ საჭირო იქნება ესეთი ქმედითი საპარლამენტო კონტროლის განხორციელებაც. Და იმის და მიხედვით, სად იქნება პროკურატურა. Ამის და მიხედვით უნდა განისაზღვროს მისი ანგარიშვალდებულების საკითხიც. Მასზე მის საქმიანობის კონტროლის საკითხიც. Unda განისაზღვროს ისიც, თუ როგორ უნდა მოხდეს საქმის გამოძიება და ბრალდების წარდგენა იმ შემთხვევაში, თუ კი დანაშაულის ნიშნები იქნება შემჩნეული პროკურატურის ხელმძღვანელი პირების ქმედებაში. Თავად მასვე დაუტოვოთ ამ საქმის გამოძიება, თუ პირიქით სხვა უნდა გააკეთოს ესა. Აი ეს ყველაფერი არის კარგად გასააზრებელი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ხა საქართველოში არის ადამიანები, ვისაც ამ საკითხებზე უფიქრია. Და სწორედ ერთად უნდა დასხდნენ ეს ადამიანები, ერთად უნდა ვიმსჯელოთ ამ საკითხებზე და შევეცადოთ მივიღოთ ის მაქსიმალურად სწორი გადაწყვეტილება, რომელიც ყველაზე უფრო უკეთ მოერგება არამარტო ჩვენს რეალობას, არამედ იმ ზოგად პრინციპებს, რომელსაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადაუხვიოთ. Რა თქმა უნდა. Როგორ ფიქრობთ, რა დრო დასჭირდება დაახლოებით აი ამ საკითხების გააზრებას და შემდეგ თქვათ კანონ პროექტის მომზადებას, იმიტომ რომ ორი წელია დარჩენილი ახალ არჩევნებამდე. Ну, როგორც გამოცდილება გვიჩვენებს, თქვათ 2015 წლის ბოლოდან, როდესაც დაიწყება უკვე საარჩევნო პერიოდი, ხო, 2016 წელი უფრო. Მაინც პარტიები იქნებიან წინა საარჩევნო რაღაცა რეჟიმში გადართულნი და ნაკლებად ექნებათ ყურადღება და დრო დარჩენილი აი ამ სერიოზული რეფორმების გატარებისთვის. Რომ არც ვიჩქაროთ და მხოლოდ კოსმეტიკური რაღაცა მე სალაპარაკო რო არის, ხო? Მაგრამ მეორე მხრივ თქვათ, მართლა ჩატარდეთ ისეთი რეფორმა, რომელიც ეფექტური იქნება, ანუ მაქსიმალურად თქვათ ყველანაირად დაბალანსებული და რომელიღაცა ერთი ვიღაცა არ იქნება ისე გადამწყვეტი ამ შემთხვევაში. დაახლოებით რა დრო შეირდება თუნდაც თეორიულად ამის გააზრებას და შემდეგ პოლიტიკური კონსენსუსის მიღწევას, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია ამ სიტუაციაში. არანაკლებ რთულია. Და არანაკლებ რთული. პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ მხოლოდ კოსმეტიკური ცვლილებები არანაირად არ იქნება საკმარისი, რადგან ჩვენ მივიღებთ იმ ვითარებას, რომელიც ქართველებს ასე გვაქვს შეფასებული. გარედან მტერს უბრმავებს თვალს და შიგნიდან მოყვარეს. ჩვენთვის ხომ მთავარია, რომ მოყვარეს არ დაუბრმავოთ თვალი, არა? მაგრამ სიჩქარეს ასეთ დროს სიკეთე არ მოაქვს ხოლმე. ახლა იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი ამ პრობლემებზე მომუშავე ადამიანებს სხვა არანაირი საქმე არ ექნებოდათ, მაინც სწრაფად ეს საქმე ვერ გადაწყდებოდა. და თუ გავითვალისწინებთ, რომ ამ საკითხებზე მომუშავე ადამიანები კიდე სხვა მიმდინარე და არანაკლებ მნიშვნელოვანი საქმეებით არიან დაკავებულები, მათ შორის პარლამენტის წევრები, რომელსაც პარლამენტშიც უამრავი სამუშაო აქვს, მინისტრია, თავმჯდომარე, და საკვირველია, თქვათ ეს მინისტრები თუ სხვა თანამდებობის პირები, ეს სწრაფად ვერ გაკეთდება. მე მოხარული ვიქნებოდი თუ კი სექტემბრისთვის მზად იქნება სათანადო კანონ პროექტები, რათა შემდგომ უკვე შესაძლებელი გახდეს მათი ფართო საჯარო განხილვა მომზადების პროცესში. რასაკვირველია, საზოგადოების წარმომადგენლებიც უნდა იყვნენ ჩართულები, ოღონდ ისინი, ვინც ამ საქმეს ცნობენ როგორც პროფესიონალები. რა თქმა უნდა. და არა ცნობის მოყვარეები, ან ისინი, ვინც ვისი მიზანიც მხოლოდ მონაწილეობა, იქ ყოფნა არის და მეტი არაფერი, ვისაც წვრილი შეტანა არ შეუძლია. ჩვენ ხო ამის მოწმენიც არაერთგზის ყოფილვართ. და რომ შემოდგომაზე მოხერხდეს ამის მიღება და კაფიოდ განისაზღვროს ამ რეფორმის ეტაპები.
Răgat să șe să zlebeli ikdeba gaketes sarhat. Răgat să droșii. Răgat să dașchirdeba upro meti dro. Momzadeba. Imito rom, tvat, magalitad, sahamtsebo ushroebis samsakhurisa da politsiis es sherzq shina gasakveta saministro sherzqul dgomareobashi qopna, ik tsarmokpna satanado teknikuri uzrunvelqopis sistemats, kho? E sistema ese advilat ver chamosildeba mas es samsakhoinde mas tavisi sistema dashirdeba is shesakmnelia kho shesakmneli ikreba mas artsto mcire materialuri danakharjebi dashirdeba sertot nebismieri reforma sakmo zviri ujdeba kholme zviri am shetqoeshi materialuri tvalsazrisit sakhelmtsipos magram amis gaketeba utsilebelia rom upro zviri uda ar daujdes shemdgom ukve ara materialuri arave chedegobrevi tvalsazrisit amitom zalien kargi ikneboda tuki es reforma dasruldeboda momdevno tslis ganmavlobashi Modelul ăsta înseamnă, adică, uprobevit, ode, orieta, stecusmet, itzlis, sadrat, pirvel, nahevarși. Ești crebota, zalien, kargi. Echla, meore, nahevari, orieta, stecusmet, itzlis. Ești clienat, arcenebist, hneba, dacă avem buli, dar uprobat, rezda, itzleba. Ești procesi, magram. Ramdeni mi-a ucilebeli ram. Ძალიან კარგი იქნება თუკი მოესწრება. Ინდო ჩვენ პრობლემები მარტო აქ ხო არა გვაქვს. Გვაქვს დაწყებული და სამწუხაროდ არც თუ ღრმად წასული რეფორმა ადგილობრივი თვითმართველობის სფეროში. Ესეც ხომ გასაგრძელებელია. Ბევრი რამ პრობლემა ბევრია. კი. პრობლემა. ვახტანგ, მე ვიცი რომ თქვენ შეხვედრაზე უნდა გაგიშვათ დროზე, როგორც შეთანხმებული ვიყავით. მე წავიკითხე თქვენი კომენტარი ერთ-ერთ სააგენტოსთან და ძალიან მომეწონა იდეა საგანგებო პროკურორის, ვთქვათ, ინსტიტუტის შემოღების შესახებ. დარწმუნებული ვარ, რომ თავად პარლამენტარებიც, იმიტომ რომ მაინც ხო პარლამენტი ქმნის და პარლამენტის წინაშე, მათვის ესეც იქნებოდა ძალიან ესეთი მომხიბლელი იდეა. Tu იცით, ყავს ამ იდეას მხარდამჭერები, გისაუბრიათ ამ თემაზე, იმიტომ რომ მართლაც არის ხოლმე საკითხები, როდესაც ჭირდება პროფესიონალი, პრინციპული ადამიანი, რომელიც არა პროკურატურის სისტემაში რაღაც ხანგძლივადიან რაღაც გამოძიებას აწარმოებს, არამედ არის დამოუკიდებელი, სხვა ქვეყნებში ყოფილა ასეთი მსგავსი შემთხვევები და ეფექტურია ძალიან. Gava, როგორ ფიქრობთ ეს იდეა მხარდაჭერა იქნება აღმასრულებელ ხელისუფლებაში და პარლამენტში? Პირველი რაც მინდა ვთქვა, უბრალოდ გავიხსენო და არ დაუკარგო იმ ადამიანებსაც. ეს იდეა ვისგანაც პირველად იქნა საზოგადოებისთვის მიწოდებული ეს იყო საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისია, მისი წევრი მეც გახდი, როდესაც 2010 წლის საკონსტიტუციო ცვლილებებს რომ ამზადებდნენ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია რომ ამზადებდნენ იმ კომისიას ამ საზოგადოებრივი კომისიამ წარუდგინა ეს პროექტი და გადასცა. ასეთი ეხა რამდენიმე წევრი არის უკვე კომისიაში. საზოგადოებრივი საკონსტიტუციო კომისიაში იყო. Ზოგიერთი მათგანი პარლამენტის წევრია, ზოგიერთი არის სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის წევრი. Მე მისაუბრია პარლამენტის ცალკეულ წევრებთანაც ამ იდეაზე და მინიმუმი რაც შემიძლია ვთქვა, ინტერესით იყო ეს აღქმული ეს მოსაზრება. აქ ხო საუბარი არის ისეთი შემთხვევების გამოძიებაზე, რომელიც განსაკუთრებით ისეთ დიდი საზოგადოებრივი მნიშვნელობის არის, რომელიც ერთად განსაკუთრებით დიდი არის საზოგადოების ინტერესი. ან როდესაც საქმე ეხება მაღალი რანგის სახელმწიფო თანამდებობის პირის ქმედებაში დანაშაულის ნიშნების არსებობას. განსაკუთრებით მაშინ თუ საქმე ეხება აღმასრულებელ ხელისუფლების მაღალი რანგის თანამდებობის პირის საქმის გამოძიებას ან თავად პროკურატურის მაღალი რანგის თანამდებობის პირის საქმის გამოძიებას და თუ პროკურატურა დარჩა აღმასრულებელი ხელისუფლების სისტემაში. Ანუ აი აქ ასე დროს განსაკუთრებით ეფექტიანი იქნება ასეთი გარე პროკურორის ინსტიტუტი. Და ეს როგორი ინსტიტუტი? ეს არის ინსტიტუტი, რომელიც ეს არის იმ საქმესთან დაკავშირებით, რომელსაც პარლამენტი ნიშნავს არა პროკურატურის სისტემიდან,
aramet garedan, rasakurvelia satanado kvalifikatsiis mkhone adamians, nishnavs mkholod am erti konkretuli sakmis gamosatsieblat. Is khvnis tavis aparats idzieps am sakmes, asruleb sakmes, tu khedavs rom aris martlas danashaulis nishnebi amzadebs bralteba sarudgen sasamartlos, sasamartloshi tavad aris bravdebeli da rotses damtavrdeba sasamartlo protsesi, es sagangebo prokurori tsqvets tavis sakvianobas. Mă picrobrom, rostuș, imediat mă axom, parlamentul și echnebam ideea să facă ceva. Bahtang, Zalian Didi Madloba, mă imediat mă axom, tu ești optimist, organic, hadir, moria, te scotmeți, lisbolom, de rata, colțim, tu ești RT. Sakanul de blodon, de zemain, de blodon, de zemain, scorat, echneba, sotkat. Reforma, unde țara ZDP-ul lidera cosmeticul, iar martlat sistemul reforma da, trebuie seriosul. Arma trebuie să ghisurile tam tu ase adresit. Mechigat, utrăm cu enus mai degrabă, sunt radioactivuri zona, me tamarcikovani varda, hoalam de gemștobebit. Eterci, radioactivuri zona, tamarcikovan tanertat.